კახეთის მოსახლეობას კორონავირუსის სიღრმისეული კვლევის ჩატარება ახლა უკვე გენომიქსის საგარეჯოს ფილიალში შეუძლია. ბიოსამედიცინო კვლევისა და დიაგნოსტიკის ცენტრმა რეგიონში თანამედროვე სტანდარტების უახლოსი ტექნოლოგიებითა და აპარატურით აღჭურული ლაბორატორია გახსნა. საქართველოსა და ამერიკის შეერთებულ შტატებში მოღვაწე მეცნიერების მიერ დაარსებული ცენტრის ლაბორატორიაში მალე მსურველებს გენეტიკური ანალიზების გაკეთებაც შეეძლებათ. რა მომსახურებას თავაზობს ახალი ფილიალი პაციენტებს, ეთერ თეთრაძის სიუჟეტი. ბიოსამედიცინო კვლევისა და დიაგნოსტიკის ცენტრმა გენომიქსმა საგარეჯოში ახალი ფილიალი გახსნა. ლაბორატორია თანამედროვე სტანდარტების უახლესი ტექნოლოგიებითა და აპარატურით არის აღჭურვილი. აქ შესაძლებელია SARS-CoV-2-ის RNA-ის განსაზღვრად ცხვირხახის ნაცხში PCR მეთოდით, როგორც ადგილზე, ასევე სახლში გამოძახებით. ტესტირების პროცესი მკაცრი შიდა პროტოკოლის დაცვით მიმდინარეობს, რაც იმის გარანტიას იძლევა, რომ აქ მიღებული პასუხი ზუსტი და უტყუარია. საგარეჯოს მუნიციპალიტეტში გაიხსნა გენომიქსი მოლეკულური კვლევითი ცენტრი, რომელიც საშუალებას აძლევს აქაურ მოსახლეობას ჩაიტარონ COVID ტესტირება PCR მეთოდით. ლაბორატორიდან გაცემული პასუხები აქ არსებული აღჭურვილობიდან გამომდინარე არის ზუსტი და სანდო. გენომიქსის მაღალტექნოლოგიური ბიოსამედიცინო კვლევისა და გენური დიაგნოსტიკის ახალი ცენტრი საქართველოში 2020 წელს საქართველოსა და ამერიკაში მოღვაწე მეცნიერების მიერ დაარსდა. სათავო ფილიალი თბილისში მდებარეობს. გენომიქსის დამფუძნებლის ინფორმაციით, კახეთიდან მათ ლაბორატორიაში COVID-19-ზე ნიმუშების რაოდენობა იმდენად მზარდი იყო, რომ აუცილებელი გახდა კახეთში გენომიქსის ფილიალის გახსნა. სულ მალე საგარეჯოში არამხოლოდ კორონავირუსის კვლევა, არამედ შესაძლებელი იქნება გენეტიკური ანალიზების გაკეთებაც. კახეთის რეგიონში ლაბორატორიის გახსნა მან განაპირობა, რომ თბილისში მოდიოდა ჩვენთან საკმაოდ ბევრი ნიმუში კახეთიდან. და მე ვფიქრობ, რომ საჭირო იყო აქეთ მხარეში დახმარება. ის ერთი ლაბორატორია, რომელიც იყო ამ რეგიონში, ვერ აუდიოდა ამდენ ანალიზს და მზარდი იყო COVID-ის შემთხვევებიდან, ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ აქ გაგოკეთებია ლაბორატორია. რეალურად ეს არის ნაწილი იმ ბიოტექნოლოგიური ინსტიტუტის დასაწყისის, რაც არის თბილისში. ეს არის თბილისის ფილიალი და ჩვენ ვაპირებთ, რომ ცოტა ხანში, როგორც აქ ასე თბილისში უკვე დავიწყეთ, ასევე კახეთშიც დავიწყებთ იმ გენეტიკური ანალიზების გაკეთებას, რაც აუცილებელი არის რეალური მრავალი დაავადების დიაგნოსტიკისათვის. ესეთი არის მამაკაცის უნაყოფობა, სქესობრივად გადამდები დაავადებები, ონკოლოგიური დაავადებები და ბევრი სხვა დაავადების დიაგნოსტიკის დანერგვა გვინდა, გენეტიკური დიაგნოსტიკის დანერგვა გვინდა ამ რეგიონში. გენომიქსის ლაბორატორიის გახსნას კახეთის საზოგადოებრივი ჯანდაცვის სამსახურები და კლინიკების ხელმძღვანელები ესწრებოდნენ. ქართულ-ფრანგულ დიაგნოსტიკურ ცენტრ კახეთიონის ხელმძღვანელის ინფორმაციით, მათთან აღებული ნიმუშები სწორედ გენომიქსის ლაბორატორიაში იგზავნება. PCR ტესტი ყოველთვის დროულად და 100%-იანი სიზუსტით კეთდება. ლაბორატორია გენომიქსთან ჩვენ გვაქვს უკვე რამოდენიმე თვიანი ურთიერთობა და მეგობრობაც გვაკავშირებს. ეს ლაბორატორია გამოჩნდა სწორედ იმ დროს, როცა იყო ძალიან დიდი საჭიროება და ძალიან დიდი თანადგომა გაუწია ახალ მოსახლეობას იმ კუთხით, რომ COVID-ის დამადასტურებელი PCR ტესტების დროული დიაგნოსტირება ხდებოდა, ამ კვლევების ხდებოდა ზუსტად აქ, ძალიან დროულად, ძალიან მაღალი ხარისხის და მაღალი სტანდარტების გათვალისწინებით. იმედი მაქვს, რომ ეს თანამშრომლობა ჩვენს შორის კიდევ გაგრძელდება და გადაიზრდება კიდევ უფრო სხვადასხვა მიმართულებით მოხდება ჩვენი ურთიერთობების გადაკვეთა. საგარეჯოს საზოგადოებრივი ჯანდაცვის სამსახურის ხელმძღვანელი გენომიქსის ლაბორატორიის გახსნას დროულსა და აუცილებელს უწოდებს. მისი განმარტებით მართალია საგარეჯოში ერთი ლაბორატორია უკვე არის, სადაც COVID-19-ზე ანალიზები კეთდება, თუმცა ეს საკმარისი არ არის, განსაკუთრებით ახლა, როდესაც ტურისტული სეზონი დაიწყო. ძალიან დროულია აღნიშნული ლაბორატორიის გახსნა, იმიტომ რომ ჯერ კიდევ გრძელდება ტესტირება, როგორც სწრაფი ტესტით, ისევე PCR ტესტირებით. მით უმეტეს ტურისტული სეზონი დაიწყო და შესაბამისად ბევრია სამუშაო, ყველა საზღვარგან, ყველა ვინ საზღვარგან მონახავს, მესამე დღეს PCR-ია საუცილებელი და ეს გვაძლევს ძალიან დიდ შანსს, რომ სამუშაო წავიდეს წარიმართოს ძალიან წარმატებულად, დროულად, ასევე ეს იყო ძალიან დროული, საჭირო
და იმედი მაქვს რომ ყველაფერი წარმატებულად იქნება და ვითანამშრომლებს საზოგადოებრივი ჯანდაცვა, შესაბამისად ლაბორატორია და ყველაფერი კარგად იქნება იმისთვის რომ ტურისტული სეზონიც კარგად ჩავატაროთ და COVID-ს დავამარცხოთ. ბიოსამედიცინო კვლევისა და დიაგნოსტიკის ცენტრ გენომიკს ანალიზების ამღები პუნქტები აქვს ქუთაისსა და ბათუმში. ლაბორატორიები დაკომპლექტებულია მაღალი კვალიფიკაციის მქონე ლაბორანტებით.